გუშინ მაგალითად პურის ფული არ გაგვიკეთებია. ამას ცხოვრება ქვია? არ ქვია ამას ცხოვრება. გაჭირვების ჟამია. ხა ან სიკვდილი, ან სიცოცხლე. ან მოხუცებულს მარცემენ პატივს, ან პენსიონერი, ან რამე რო იყოს, ამის შეწყალება არაა და კი ბატონო, მეც კიდე მოვა ჩემი დრო მოვგდები, აბა, მაგრამ მანამდე ხო მინდა წამალი მინდა, საჭმელი მინდა. მეც მინდა ცხოვრება. მე საკმარისი პენსია რომ მქონდეს, არ გამოვა. სესხი კიდე გამოვიტანე რო დამჭირდა წამლისთვის და იმისგან სესხი ვისარგებლე. სესხი ხომ არ გადასახდელი ლიბერტბანკის. ისე ვინ მაპატიებს მაგას მე და ვინ მომცემ? 38 წელი ბუღალტრად მუშაობდი ადგილმრეწველობაში. ონარიის ჩაის მეურნეობაში ზუგდიდში. 20 წელი სასამართლოში მუშაობდი მსაჯულად. ახლა მათხოვარი ვარ, აგერ ვარ. თუ წამალი არ მექნა მე და თუ რამე პირობები არ შეგვიქმნა მთავრობა, რაში მჭირდება ეს დასაწვავი მთავრობა?